ვისაც გონია, რომ L6 არის პატარა და ვერ ჩაეტევით და ძალიან პატარა ავტომობილია, ნუ ცდებით. მე ვარ 191 სანტიმეტრი, ვზივარ L6-ში მშვენივრად, გაშლილი ფეხებით თითქმის, ისე როგორც უნდა ვატარებდი ავტომობილს. აი, როგორ ვზივარ ავტომობილში, კომფორტულად, სივრცე მაქვს ძალიან ბევრი, თავის ჭერამდე არის ალბათ ორი მუშტი. ეხლა ავიღოთ და დავჭიდეთ ჩემს უკან. შეხედეთ, ფეხებთან მაქვს აი ამდენი. ძალიან დიდი მოცულობის ავტომობილია და არ შეცდეთ, L6 არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის პატარა ავტომობილი, რომელშიც ვერ ჩაეტევით, არა, ეს არის საკმაოდ დიდი ავტომობილი, ძალიან დიდი სივრცით შიგნით. რა თქმა უნდა, სხვები უფრო დიდია, მაგრამ ეს პატარა არ არის.